დაუბრუნდი მეგობრებო, გამარჯობა, მე ვარ გიორგი დანალია და თქვენ უყურებთ ჩემს მორიგ ვიდეოს. ალბათ ვიდეოს ახავიდან და აი ამ ყუთით მიხვდით უკვე რა ხდება ვიდეოში, მაგრამ სანამ ვიდეოზე გადავალ, მანამდე აღნიშნოთ უნდა რომ ძალიან რთულ პირობებში გვიწევს მუშაობა, შესაბამისად ვერ მოყვავს უცხო სტუმრები, ვერ მოყვავს ბევრი ადამიანის სტუმრად ჩელენჯებში და ასე შემდეგ. ამიტომ გადავწყვიტე ვიდეო ჩავწერო იმ ადამიანთან, რომელიც ისედაც ჩემთან ერთად არის, ჩემი ოჯახის წევრია, მაშა სადამე თამარი თქვენს ეკრანზე. TikTok-ზე თამარი თქვენს ეკრანზე. სალამი. სალამი. მოკლედ დღეს მე და თამარი ერთად შევეცდებით გამოვიცნოთ და დავასწროთ ერთმანეთს გამოცნობა თუ რადევს აი აქ თეთრ ყუთში. წესები ძალიან მარტივია, ჩემო თამარ და ჩემო ერთგულობა ყურებელო. ერთდროულად შევყოფთ ხელს აი აქ და ვეცდებით მხოლოდ გრძნობელობით, ანუ ხელის გრძნობით მივხვდეთ და გამოვიცნოთ რა არის თეფშზე მოთავსებული. თუ მანამდე შევყოფთ ხელს, ვიდრე დრო იქნება რა თქმა უნდა დავჯარიმდებით და ნუ ქულებით შესაბამისად დაგვეწერება რაოდენობრივად და ის იქნება გამარჯვებული, ვინც უფრო მეტ სწორ პასუხს გამოიცნობს და სწორად გამოიცნობს ესე თქვა არსებულ ნიბს. რაც ყველაზე მთავარია, მე და თამარმა საერთოდ არ ვიცით რა ნივთებია სიაში, იმიტომ რომ საერთოდ არ ვიყავით ესე თქვა ნივთების მომზადების პროცესში ჩართულები, შესაბამისად ძალიან საინტერესოა, მაგრამ როგორც ვიცი ძალიან მყარი და მარტივად გამოსასმენი ნივთები არ უნდა იყოს, შესაბამისად ნახოთ როგორ თავტიტყნით ხელებს. ალბათ ბევრ თქვენგანს გახსოვთ წინა ვიდეო, აი ზუსტად ამ ფონზე ვიღებდით ჩვენ ორი და კიდევ ერთი, რომელსაც ახლა კამერა უჭირავს ჩვენი ძმა და ორივე მე და თამარი იმ წინა ვიდეოში გამარჯვებულები ვერ გამოვედით, ამიტომ ეხა ვეცდებით გამარჯვებას, რომ აქედან მაინც რაღაცა დავაკომპენსიროთ ის ამბავი. სანამ გადავალთ უშუალოდ თამაშზე, დეზინფექცია ჩავიტაროთ, არა? კი. ჩავუტაროთ ყველაფერს, ჯერ აკავრობას და მე ხელის დეზინფექტორი მაქვს, მე ძალკე მოზადებული. აი. ასევე თქვენს გირჩევთ იგივეს, ხშირად დაიბანოთ ან დაიდეზინფექციოთ ხელები და პლუს ეცადოთ გარეთ არის პროციალოთ ბევრი. დავიწყოთ. გვერდებიდან ეცადოთ რომ არ შევიხედოთ და დავითვალოთ. ახლოს გქონდეს ხელი? 1 2 3. უნდა მცხარი? შეიძლება. აა, ნანხარი. ერთით 0. იქნება რა. რაფერი? მე რა კაი მოიტეკა. რა სტრაფერია? კაი, მიერთ. ესე იგი, რა ხარმე მოვიგე, ანუ მე ვჭამ. დაიმსახურა ჭამა. იმედი მაქვს ყველაფერი რა სამოგივა შეძლებ მე რომ ჭამო. ერთი არ გიჭამე ყველაფერი. მე ყველაფერი საჭმელი იქნება. იქნება? თან ყველაფერი კაი საჭმელი იქნება. კაი, გეყოფა. ხო, წავედით. მეორე ზროც მოვიდა. შესაბამისად, ეხლა ალბათ მე მოვიგებ უკვე დარწმუნებული ვარ, მაგრამ მაინც. 1 2 3. წემალი? აფლი? არა. არა, წემალი. ბატონი? არა. არაჟანი? არა, მოიცანე. არა. ჟელატინი? არა. ბატონი? აა, არაჟანი თქვა? თამარ, ნუ მისვამ. გაციე. გადი აქედან. ეცე როგორ რაღაცა. ინტლი. დევრისენდე სხვა. აა, კეჩუბი. სუნი ვიგდენი. სუნი ამოვიდა. კეჩუბი პირველი მოვასალი მაინც. 1-1. აა, გაცი აქედან. აა, ანუ მე აღმოჩნდი სწორი კეჩუბი, ამას როეთქო არ იქნებოდა მართალი. იქნება ამის არ ჩავყავი მე ეს და თავიდან. ისე არ თქვი, გადაახვიეთ. ავიბანეთ ხელები, ან გატუტყნის მე იმედია იგივე არ იქნება, მე უნდა დეზინფექცირება ჩავიტარო, ანუ იმიტომ კი არა რომ რაღაც ვირუსი და რაღაცა პროსტა ამის სუნი რო გავიქრო. მაშასე, შემდეგი ჩათლახობა 1 2 3. აბაშელო. ბაშელო. ჩავაგე. არ მიყვარს. მინი ჩელენჯი უცებ, არ გინდა? რა, კი. რა და ყველა ანუ თავისოთ პირები ამით რაც არის გავიყოთ და თქვა თელი წინადადება გამოიწერეთ გიორგი დანელიას YouTube არხი. Subscribe. მოდი. სადაც? 1 2 თანაბრად უნდა იყოს. 2 3 4 5 მოკლედ 2-1 და შემდეგი რაღაცა უკვე აქ არის. წავიდა. მოემზადოთ.
ერთი აუ რა არ მინდა რა ხელის დასვლა დასვლა ორი სამი ძაღლის საჭმელი იო გამოიცანი say what you want what are really really want ია რისი ფერი აქვს ნენა რისი ფერი აქვს დასულაც არ მინდა ვინც გამოიცნო შეუძლია ჭამოსო თუ ეხა მე გამოიცანი არა არა რა ჭამა კაცო ფრეა ხო როგორი შეხება უფრო გესიამოვნება ეხა ბლანკის თუ ეხლა ეხლა თუ არის თუ როგორ ის უნდა მწურს თანახმა კაი მომიზადოთ 1 2 3 აა აკვილი ე მიხვდი იმიტომ რომ მომიმას ხენი რა ქვია ძალიან არ ჩავაჭირე რა მეთქი რამე არ იყო საშინელი ბატკო როგორც უკვე ცენ დადა ეხა საგაჟეა აა მოგლეთ мотиваცია უფრო მომეცა და 3-2-ია თუ არ ცდები შესაბამისად ნახოთ რა იქნება. მეორე ტური დაიწყო მეგობრებო, შეიძლება ესე ითქვას და წესით უფრო უნდა გართულებულიყო ყველაფერი. თუ ამას დაუჯერებთ და მომემზადე. 1 ვсё, ვсё. 2 ვალე 3 აუ, კარგი რა. ისე რაღაცნაირი ანაშანი მაწონი, ზეთი თეთრია. დაიცა, დაიცა, იწებება. კიდე რა. არა, ცარცხის საშუალების სუნია. სუნი მოვიდა, სუნი კი აირია ბევრი სუნები, მაგრამ ფეირი, ფეირი. ფეირი, მაგრამ არა. აა, შელე. რა? ჭუჭლის. სარეცხი. სარეცხი, საჭმელი. საპონი, თხევადი. ბაქტერი არის, თამარ შენი აზრით. არუზი ფერს ვერ გვიცნობ. აი, არიცი რა, წვანე შეიძლება იყოს. მოიცადე. წვანე. წვანია? შამპუნი. შამპუნი. ეგუნა მეთქვა. შამპუნი, შამპუნი, შამპუნი. იუ ისე რთულად არის საქმე. მარა სუნია კაი. სუნი კაია, მარა ფრე. ფრე რატო? ფრეა. It's free. მოკლედ ფრეა 3-3-ია და ეხლა ნახოთ რა მოხდება. 1 2 3. ცომი, ხაჭო. აა ესა ნამცვარი არა. დაიცა ხინკლის ხორცი, დაკეპილი ხორცი. ხორცი? ეგ არის? ხორცია? მოდი გუფთები. იო! ეს ის ხორცია, ხო, მაცი ვარ შეგედო? ეს ხორცი არის მეგობრებო, მაცი ვარ შეგვიდეს, кайხანია. და ანუ მეგონა გადაყრილი უკვე იყო უკვე, იმიტომ რომ ძალიან დაგვიანდა რა, მაგრამ როგორც ჩანს, მოგიბრუნდა უკან და იმედია აწი მაინც. გადაიწყება. ცუდიმებს არ წარმოიდგენ. არა, არა, არა. საჭმელად უარგისია, არ გეგონოთ რომ ახალ ხორცს ვაფუჭებთ და რაღაცნაირად არ უფრთხილდებით, არა, მაცი ვარ შეგედო, кайხანი და სანამ შემდეგი ნივთები მოვა და მოიტანენ, მანამდე რას ფიქრობ რომელი იყო შენთვის ყველაზე მარტივი გამოსასმები ხა? ხედავთ? ნამცვარი იყო ყველაზე მარტივი. იმიტომ რომ პირველ რიგზე გამოჩა ნამცვარი. იმიტომ რომ ამას კაი ეგ იყო, ეგ არ იყო სამართლე, იმიტომ რომ ამას მოუწია კაი მხარე და ეს რომ მოკიდა ხელი ეგრევე შევიწოვა და მე პირიქით წვრილი მხარე და მოუკიდა და მეთქი რა არის? ანუ ფორმას უნდა მიხვდე, მე ხო და შენი წვეტაკი ეგრევე და შენ წვრილს ესე გამოხდები, მიხვდები და მეც თქვა. კაი, მომემზადე. ანგარიში არის 4-3, ხო? 4-ს მე ვარ, 3-ს თამარ. და მე მგონი გაიყვა ყველაფერი ისედაც. კაი, 1. აა, მინი. კაი, სუნია. 2, 3. აა, მაკარონი, მაკარონი. მაკარონი, გავწერე. ხარშული მაკარონი. არა, მაკარონი არ არის? არა. აა, ისა, სუპები როარი, პატარა სუპები. ერჯერადი სუპები, ხო? ხო, სახელი. აა, ვაიმე, ერჯერადი სუპის სახელი. ისა, რა ქვია? 50 თრიანი. ვაიმე. ეკონომი. დაიცა? ეკონომი რატომ ახსენე? არა, არა, რა ეკონომი? ვიცი. ანაკომი. ანაკომი ბელია. დეზინფექცირება, უცებ, უცებ, უცებ. თორე იმდენი რაღაც ეს სუნი მაგ ერთად ხელზე, რაცა უნდა ვიხეხო და ვიგანო. კაი, მომემზადეთ. 4-4 და ალბათ ეხა დაგითხოვთ. ფაქტია, ყველაფერი, მაგრამ კაი, 1 2 3 გაყინული ნაყინი. გაყინული ნაყინი. გაყინული ნაყინი? მაღა ჯერ. აუ, დანახი რა საყვალად არის. მოკლედ, როგორც წაგებული, მე უნდა დავაგემონო, ისე არ შეიძლება ხე და შენ მიყურე იქით. აა, წაგებული ჭამს ბოდიში. ეს რაღაც ახალი წესია თამარ, ხო? კოზიან ნახშენსა. აი. ამოიღე, ამოიტანი, გენაცონა. აა, მაგრამ კი ვერ მოიფიქრე. გენაცონა, შემოკრება. გარეთ ის არის, ეს იზოლაცია
საგანგებო მდგომარეობაა და აქ ხალხის ძიხარ და ნაყინებ ჭამ რა წესია მარწყვის ნაყინი შემხდა მარწყვის ნაყინი მოკლედ მეგობრებო როგორც ახალ ქრისტესია მითხრა დარჩენილია ერთადერთი რაღაცა ნივთი თუ არ ვიცი რა რომელიც ორქულიანი იქნება და რომელიც დღეს მოფიქრებულა ექსპონტად არ ვიცი რა არის ეს რატომ მითხრეს არ ვიცი მაგრამ ორქულიანი არის ორქულიანი იმიტომ არის რომ მე მქონდეს მოგების შანსი რადგან ეხლა არის 5-4 მაგრამ სანამ შემოიტანენ მანამდე ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ და კომენტარებში ველოდები რას ფიქრობთ ამ დაგვარ ჩელენჯებზე ოღონდ სხვადასხვა რაღაცებით მაგალითად არ ვიცი ცხოველებით ფრინველებით სასმელებით და ასე შემდეგ ამჯერად ძალიან მოველიდეთ ესე ვთქვათ გარეციანოს და მეორე ადამიანის შეწუხებას ამასთან დაკავშირებით თუმცა თუ თქვენი სურვილი იქნება და თუ ისურვებთ უფრო საინტერესო რა ყოფილიყო და ასე შემდეგ სიამოვნებით მოვისმენ კომენტარებს და იდეაში კომენტარებიდან და ლაიქებიდან და ნახვებიდან გამომდინარე მიხვდებით რამდენად ღირს ამაზე შემდეგში ესე ვთქვათ საუბარი და ორგანიზება იმიტომ რომ ნამდვილად არ ჭირდება ცოტა დრო შესაბამისად თქვენზე არის ასევე შეგახსენებთ ბარემ აქვე ვართ და გამოიწეროთ არხი ეხა რო უყურეთ შეგიძლიათ ჩატრიოთ დამდაბლა დააჭიროთ subscribe ღილაკს გააქტიუროთ ზარის ღილაკიც ასევე რომ მოგივიდეთ notification-ები და რა ვიცი ყველაფერი წინ არის იმიტომ რომ გამოვიკეტეთ სახლში ან ოფისში ოთახში ოთხ კედელში ვიღოთ ჩვენც მეტი რასაკვირველია დაუბრუნდით და ბოლო შანსებსაც ბოლომდე გამოვიყენეთ კაი მოდი მოვენსაოთ ბევრი ლაპარაკის კარეში 1 2 3 ისევ ისეთი არის რაღაცა. ბიჭო, კეჩუპი არ არის. მაწონი ისევ. არაჟანი. შმარაჟანი. სუნი არ მოდის. ქიმიურია რამე? ქიმიური ნაერთია თუ ფიზიკური ნაერთია? ქიმია იჭმება, ანუ შემიძლია ვჭამო. დაიცა, დაიცა რაღაცეები დაცურავ შიგნით. ხო, მაგას ვიცი. აა, რაღაცა ის არის. მარწყვის ხარ არის ესეც. ფერს მივაწვეთ. წითელი. წითელია, ხო? თეთრი. შავი. შავი რო, აი შავი მითხარი რა არის შავი ესეთი, ისა და არ ვიცი რა. რაღაცა დავშალე. თამარ გამაში ხელი კიდე მინდა. ყვითელი. ანუ ყვითელია? ყვითელია? ყვითელი იჭმება რამე? გოგრა არის და იმას ხული? კაი, მოკლედ ესეთი რამე შემოთავაზება მაქვს, რომ ვუსუნოთ და ანუ თვალდახუჭულზე ვუსუნოთ და მიხვდეთ უშუალოდ რა არის. არაკისი არაკა. აი ცოტა იცამ? და ცნობია ძალიან თვალები არ გაახილოს ამართო ჩურზე დაგეშვები. მარა ვერ ვიცი. აა, ვაიმე, ვაშლის ჯემი, ან ატმის ჯემი. ეგ არის? მაშინ არ გავახილოთ, არ გაახილოთ თვალი. ანუ ჯემი არ არის ვაფშე? პავიდლო, ძალიან ცნობილი, ანუ ძალიან მეცნობა. ლეღვი, ლეღვი. ეგ უნდა მეთქვა ახლა. არის? არა. კაი, არ მე. თავიდან უნდა ამოვიტანო ჩემი. არა, არა, ძალიან ცნობილია, გამო. ფეიხო, ფეიხო. გოგო, ფეიხო ყვითელია? მანდარინი. კი, კი. მანდარინია? იუ მანდარინია ვინ მოიგო? რანგერშია გამახსენე? აა 6-ით 5? ანუ მე მოვიგე. ანუ ეხა მეც უნდა მქონდეს შანსი ისევ ორქულიანის. გვაქვს კიდე რამენიფი? ჰა? ე? აი, კიდევ ერთი ხელი, კიდევ ორქულიანი თამარის მივსეთ შანსი, რომ თანაბარი იყოს, ესე ვთქვა, ა დაგავორ. დაიცა. ბოლო ფინალური შეჭერკინება. ეს არის ჩემი შანსი, რომ მოვიგო 100,000. 1 2 3 არაჟანი. ა, კაფი რაღაც. არაჟანი. არაჟანი ძალიან აჟი. აუ, სულ საპასი კაფი. ხო. ფერი თქვა, მოდი. თეთრი ფერია, ხო? მე თეთრს წავედი. აა, საპარსი კაფე არ არის, მაგრამ ეს იქნება კბილის პასტა. არა, ამდენი კბილის პასტა. კაი, ღრმა არის, რა შეასხია? თამარ! ბიჭო, ე, დაიცა კაცო. მაღალში არასხია, მაგრამ მაღალია რაღაცა. თეფშია, მაგრამ ადიდებულია. აუ, აი, ძართული არის ხალხო, რა. აი, ესე დაჯექით სახში და ცე, ცადეთ და თუ მიხვდებით, მითხარით. თვალდახუჭული. დავაი, მიდი მე აგიყურე. მაგრამ მაშინ ეს გიყურე. მიგიყურე. აი, მიდი დახუჭე თვალები. აა! კაფი, იმის ეს არის რო არის, კაფი არის სპორტის, მაგრამ რაღაცა ბანძიგი მოდარჩა. სპორტის კაფი. არის ჟრო არის, მაგრამ ხელი არ ვიცი. მოიგე, ჟი არქე, ჟი. მე დაგასწარი, კაფი ჟრო არის. ჟრო არის სპორტის კაფი. სპორტის კაფი რატოა ეგ? პირში რომ ისხამენე გარი. მოკლედ, მეგობრებო. მოკლედ, ეს წაგებული ხელი ძალიან მაგას შემოვაფუნე და ვულოცავ გიორგის გამარჯვებას. თამარ
გამაგრდი არა უშავ შემდეგ ზოგი მართლებს თქვენ ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს იმედი მაქვს მოგეწონათ ასევე ველოდები კომენტარებს რაზეც ვილაპარაკეთ ცოტა ხნის წინ მოგწონთ თუ არა მსგავსი ვიდეოები და აშ ასევე ლაიქებს არხის გამოწერას არ დაგავიწყდეთ YouTube არხ გამოიწეროთ და დაგვა ფოლოვოთ TikTok-ზე დროებით მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე წავიდა ჰაი ფაი ო ნო კაი ხა წავედით გავრეცოთ ტელეგრამში